დღეს ჩვენ გადავიღებთ სოკერს. მოკლედ მეგობრებო, მე ვითამაშე რამდენიმე ხელი, გადავედი 14, ანუ მე-15 ლეველზე და მე-16, მე-17, მე-18 ლეველზე უკვე იყო World Cup-ის თამაში რა. სოკერი იმდენად ცნობილი არ არის ახლა, მაგრამ ზოგს მოწონს, ზოგს არა და აქ დავიწყე უკვე თამაში, რადგან მალე მაქვს World Cup-ზე, ანუ თასზე, World Cup-ზე არა. ოღონდ. მოკლედ აქ ვეთამაშები უკრაინას. GMC ეწერა, დავაწერე მე ნიკო TMG Pro, ჩემი არხის სახელი. თოους, აქ არის საქართველო ვარ, აქ სამწუხაროდ რეკლამა დაიწყო მეგობრებო. ხო. და შემდეგ გადავედი ლეველ 16-ზე, ბათუმი ვსუ გორი. ვეთამაშებოდით გორს რა. აქ პასი მივეცი ექვსმა ნომერმა დაარტყა პირდაპირ, კი არ პასი კი არ მისცა. და აქ მეათე ნომერმა დაამატა და გაიტანა გოლი. 1-0 21-ვე წუთზე. აქაც იგივე ისევ რეკლამა, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი. და დავალო თქვენ მანამდე გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. აქ უკვე გადავედით მე-17 ლეველზე. უკვე გვქონდა ვარჯიში. აქ ძალიან ბევრი ვიწვალე ვარჯიშზე. ადვილად ჟღერდა, მაგრამ რავი, რაღაც არ ვიყავი ხასიათზე, კარგად არ ვთამაშობდი რა. ნახეთ რა გავაკეთე. უყურეთ ვიდეოს. აქ ისევ არის სამწუხაროდ ისევ ამოვიდა რეკლამა, შემდეგ გავაგრძელეთ. კიდევ რეკლამა იქნება მალე. გავიგდე ახლა. შემდეგ გავიტანე გოლი. აქ შევარდი ასე დავარტყი პირდაპირ, მაგრამ შემდეგ დავაწექი არამედ კი არ მინდა თავიდან, რადგან რეკლამას მოთხოვდა. შემდეგ ამეღო აქ გავიტანე გოლი უკვე. გავიგდე. აქ კიდე გავიგდე, მეთქი კიდევ გავიგდებ, მაგრამ დაიჭირა აქ ისევ რეკლამა სამწუხაროდ. შემდეგ დავარტყი და გოლი გავიტანე. ძლივს. გადავედი მე-18 ლეველზე. ნიდერლანდებთან მქონდა თამაში. და ვიგებდი თასს, ეს რომ მოვმეგო. აქ დაარტყა ჯემსმა და გაიტანა გოლი, პირველი გოლი, მეორე გოლი 44 წუთზე. აქ გააგორა პასი, მაგრამ არ გამოვიდა კარგი პასი. შემდეგ ისევ რეკლამა. შემდეგ ჩავაწოდეთ რამდენიმეჯერ, მაგრამ არ გამოვიდა კარგი ჩაწოდება. აქ ისევ რეკლამა შემდეგ. რეკლამა არ აჩვენა აქ უკვე. და ისევ ჩავაწოდეთ, აქ უკვე რეკლამას აჩვენებს, კი. აქ ვაწყობ პასს, შევყევი რაღაც. პენალტს ვარტყამ. და გავიტანე. აქ ისევ რეკლამა მოვიდა მეგობრებო. ძალიან ბევრი რეკლამა და ბოლოს მოვიგე თასი. გადავედი მე-20 ლეველზე და მე-20 ლეველიც ვითამაშე და всё, დავასრულე. შემდეგ ვიდეოს დავდებ ხვალე. და თუ გინდათ რომ ქარ პარკინგის ვიდეო გამოიწერეთ 30 გამომწერზე დავდებ ქარ პარკინგის მეორე სერიას. ნახვამდის.